Kuşinteli diyalogis tema internetit gavtselebuli tserili iqo kitkhvitis sataurit patriarkoban atesaobit gadadis. Tserilshi ritorikuli shekitkhva dasmuli sait midis sakartvelos eklesia. Avtori svadesva tsqaroze daqnobit aghnishnavs rom 21-25 dekembers sakartvelos eklesiis sinodis khdomaze eparkiebis daqopisa da akhali mkhdelmtavrebis kurtkhvis saketkhi ganikhileba. Tserilshi natkvamia rom arsebuli mkhdelmtavrebi jerovnad ver artmeven tavs dakisrebul movaleobas an eklesias aks materialuri pupuneba imistvis rom qovel sopels da kutkhes თავისი ეპისკოპოსი ყავდეს. გავრცელებული ხმებით კი პატრიარქი მის ძმისშვილს საყდარს უმზადებს, რომელიც ფარულად მიზანდასახულად და მისთვის ჩვეული მოხერხებულობით შთააგონებს ბიძა სინოდში ახალი მღვდელმთავრების გაიძლიეროს პოზიცია. მართალია ეს მცდელობა წინას ხდომაზე ბოლომდე მოუმზადებლობის გამო ვერ განხორციელდა, თუმცა მას შემდეგ დრომდა გერმანიაში ბიძასთან განცალკევებულად ყოფნა ამ გეგმის და მიზნის შენიღბვისთვის მოქმედების კარგი საშუალება მისცანათ ქვამია წერილში. პუბლიკაციაში რვა ეპარქიაც არის მითითებული, რომელთაც წერილის ავტორის აზრით დაშლა ემუქრება. Დასკვნა არის ის, რომ უცებ ერთ სინოდზე ძლიერ და საიმედო დასაყრდენს იქმნის ბათუმის ამჟამინდელი მიტროპოლიტი და პატრიარქის ძმის შვილი. თქვენ გაქვთ რაიმე მასალა, ფაქტი, დაკვირვება იმის თაობაზე, რომ ოჯახისა და ნათესაობის ინტერესები მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს კათალიკოს პატრიარქისთვის? Ამაზე მხოლოდ ჰიპოთეტურად შეიძლება საუბარი. ჰიპოთეტურად საუბარი ძნელია. ხო, ძნელია რა თქმა უნდა, თუმცა შეიძლება იყოს საპატრიარქოს შიგნით რაღაც ჯგუფი, რომელიც ზრუნავს იმაზე, რომ სწორედ მემკვიდრეობით ნათესაობით გაგრძელდეს